კოლაგენი ახალგაზრდობის ცილა. რატომ ჭირდება 12-ვე სისტემას? რა ასაკიდან ჯობია რომ დავიწყოთ მისი სმა და რამდენი ხნით? როგორი უნდა იყოს ეს უკანასკნელი, რეალურად შემადგენლობით, ტექნოლოგიით თუ კონცენტრაციით? ამ თემას მიეძღვნა ჩემი დღევანდელი პირდაპირი ეთერი, ჩემ პირად Facebook გვერდზე შორენ ედიშერაშვილი შეგიძლიათ მოიძიოთ, ძალიან საინტერესო ინფორმაციები გელით. გასაგებია, რომ კოლაგენი ასოცირდება ადამიანებთან ვიზუალთან, სილამაზესთან, კი ბატონო, ეს ბონუსად მოყვება, მაგრამ ის მართლა 12-ვე სისტემას ჭირდება. თქვენ მინისებურ სხეულს, თქვენ ძვლებს, მყესებს, კუნთებს, გულიც კუნთია. კუნთები აქვს ნაწლავებსაც, სისძარღვებსაც, ყველგან კუნთები გვაქვს, რო იტყვიან, მყესებს. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, თუ გინდათ რომ იყოთ ჯანსაღად ლამაზები და ძალიან ბევრ დიაგნოზს ტკივილს არ არიდოთ თავი, დროულად დაიწყეთ კოლაგენის სმა.